განსაკუთრებით რა თქმა უნდა სამტრედიელებს მთელი ქვეყნის მასშტაბით გრძელდება ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. სამტრედიაში იქნება უზრუნველყოფილი მოქალაქეებისთვის 500-მდე საჯარო და კერძო მომსახურების მიწოდება აბსოლუტურად ახალ ინფრასტრუქტურაში, არის თანამედროვე ინფრასტრუქტურა, თანამედროვე ინვენტარი, ძალიან კომფორტული გარემო უზრუნველყოფილი. რა თქმა უნდა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ სახელმწიფომ სათანადოდ უპასუხოს ჩვენი მოქალაქეების ინტერესებს. გრძელდება შესაბამისი პროექტების განხორციელება. ეს არის 119 იუსტიციის სახლი, რომელიც გაიხსნა ქვეყნის მასშტაბით. 2012 წლამდე ქვეყანაში ფუნქციონირებდა მხოლოდ 12 იუსტიციის სახლი, დარჩენილია 14 იუსტიციის სახლის პროექტის დასრულება, რაც უზრუნველყოფილი იქნება უახლოესი თვეების განმავლობაში. ამით რეალურად უზრუნველყოფილი იქნება ის, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩვენი მოქალაქეები კომფორტულ გარემოში მიიღებენ ყველანაირ შესაბამის მოსახურებას. რას ნიშნავს ეს ყველაფერი თქვენთვის, რაზე მიანიშნებს და საქამდე მივედით თუ შეიძლება რომ გითხრათ. და ვის უნდა გითხროს მოქალაქეებმა თუ ვერ მიიღეს ეს დახმარება? მე მინდა აღვნიშნო, რომ ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებს ჭირდება გადატვირთვა, ჭირდება გაჯანსაღება, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ბუნებრივია. ამისათვის თავარია, რომ ჩვენ ვიხილოთ ასევე შემკვეთრი ნაბიჯები. როდესაც საუბარია, ასე ვთქვათ, შანტაჟის ენაზე, ეს არ არის, რა თქმა უნდა, კარგი, ეს ხელს არ უწყობს ურთიერთობების გაჯანსაღებას. აქედან გამომდინარე, მე მაქვს იმედი, რომ ყველა სათანადოდ გაიაზრებს ურთიერთობების გადატვირთვის და გაჯანსაღების მნიშვნელობას და ნაბიჯებიც გადაიდგება სწორედ. უცხოური ჩარევის შესახებ კანონი მიიღეს საფრანგეთში, ბატონო ირაკლი. მე მახსოვს ერთ-ერთი კონფერენცია გაიმართა, რომელიც წელი იყო არ მახსოვს ალბათ 2018-2019 წელი. ეს კონფერენცია ეხებოდა დათქმებით, ასე ვთქვათ, საგარეო დახმარების გაწევის პერსპექტივას და მაშინდელმა ელჩმა იანკელიმ გააკეთა ასეთი განცხადება, რომ ამერიკის შემთხვევაში დათქმებს არ ქონდა მაინც დიდი დატვირთვა, გამომდინარე იქიდან, რომ ამერიკული დახმარება არსებითად ხორციელდებოდა NGO-ების მეშვეობით. აქედან შეგიძლიათ თავად გამოიტანოთ დასკვნები, როდესაც საქმე ეხება NGO-ების დაფინანსებას, მე ამას ნამდვილად ვერ დავარქმევდი დახმარებას. აქედან გამომდინარე გზები რა შუაშია. თავდაცვის სამინისტროს გვერდით არის. გზებს აშენებს სახელმწიფო, არის ხოლმე ხანდახან სესხები ამერიკული ნაკლებად, გზებს აშენებს ქართული სახელმწიფო იმ თანხებით, რომელთა მობილიზება ხდება გადასახადების მეშვეობით. ჩვენი მოქალაქეები ხდიან გადასახადებს და ამ გადასახადების მეშვეობით იგება ქვეყანაში. თავდაცვას რაც შეეხება, თავდაცვის სფეროში ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ამერიკულ მხარესთან თანამშრომლობის გაგრძელება, უფრო მეტიც გაღრმავებაც და აქ ვიტყვი მკაფიოდ ერთ რამეს. თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის გაგრძელება არის თანაბრად მნიშვნელოვანი, როგორც ქართული მხარისთვის, ასევე ამერიკული მხარისთვის. აქედან გამომდინარე, მე არ ვიცი თუ ამ კუთხით აპირებენ რაიმე შემცირებას, ეს თანაბრად იქნება დამაზიანებელი, როგორც ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის, ასევე ამერიკული მხარის ინტერესებისთვის. აქედან გამომდინარე, მე მგონია, რომ ყველამ უნდა იმოქმედოს პრაგმატულად, ეს არის ჩემი მოწოდება ყველას მიმართ. ჩვენი ინტერესია, ჩვენი სურვილია, რომ გაჯანსაღდეს ურთიერთობები, ქართულ-ამერიკული ურთიერთობები. მე კიდევ ერთხელ მინდა გამოვხატო პატივისცემა მოქმედი ელჩის მიმართ, განსხვავებით წინა ელჩისგან და წინა ელჩებისგან, მოქმედი ელჩი მთელი ამ თვეების განმავლობაში იყო განწყობილი კონსტრუქციულად და დადებითად და მე მინდა გამოთქვა იმედი, რომ მისი პირადი წვლილიც იქნება შეტანილი ქართულ-ამერიკული ურთიერთობების საკითხში. ჩვენ ვართ ყველანაირად მზად ამისათვის, თავარია რომ ვიხილოთ შესაბამისი ჯანსაღი შემოქმედება. საფრანგეთში მიიღეს უცხოური ჩარევის შესახებ კანონპროექტი, თუმცა ბატონო ირაკლი, ამ დრომდე არ მოგვისმენია კრიტიკა ამ მიმართულებით და ისევ ისმის კრიტიკა ჩვენი ქვეყნის მიმართ, ხელისუფლების მიმართ, სწორედ ამ კანონპროექტთან დაკავშირებით. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ორმაგი სტანდარტი, ან როგორ შეგიძლიათ შეაფასოთ? მე ორივე კითხვას უპასუხებ. პირველ რიგში რაც შეეხება კანონს. კიდევ ერთხელ მინდა გამოვხატო ჩემი მსაობა, დავსხდეთ საჯარო დისკუსიის ფორმატში. ნებისმიერ სუბიექტს მოუწოდებ, იქნებიან ეს დიპლომატები, უცხოელი პოლიტიკოსები, ქვეყნის შიგნით პოლიტიკოსები, ახალგაზრდები თუ ნებისმიერი სხვა. ყველას მოუწოდებ, ერთად დავსხდეთ, გავმართოთ საჯარო დისკუსია საზოგადოების თვალწინ
პირდაპირ ეთერში, ეს არის ჩემი მოწოდება. ყველა სამწუხაროდ გაურბის საჯარო დისკუსიას. რატომ? იმიტომ რომ ალტერნატივა რა თქმა უნდა გამჭირვალობას არ აქვს და შეუძლებელია უბრალოდ გამჭირვალობასთან დაკავშირებით გქონდეს რაიმე ნეგატიური ობიექტური შეფასება. ამიტომ გაურბიან ისინი საჯარო დისკუსიას ამ თემასთან დაკავშირებით. ერთი რამე მინდა თქვა მკაფიოდ, ეს არ არის ერთი ჩვეულებრივი კანონი, ეს ხაზგასმით უნდა ითქვას, ეს არის კანონი გამჭირვალობის შესახებ, რაც რა თქმა უნდა უნიშნულოვანეს წვლილს შეიტანს ჩვენი სუვერენიტეტის შემდგომ გამტკიცებაში. აქედან გამომდინარე მე ამ კანონს უწოდებდი სუვერენიტეტის კონსტიტუციას. ეს კანონი არის რეალურად საქართველოს სუვერენიტეტის კონსტიტუცია, ამიტომ არ მოწონთ ვიღაცებს ეს კანონი, რომ ვიღაცებს არ სურთ რომ იხილონ საქართველოს უფრო მეტად ძლიერი, უფრო მეტად სუვერენული, თუმცა ეს არის რა თქმა უნდა ჩვენი სახელმწიფოს ინტერესი. ამიტომ ჩვენ ბოლომდე დავიცავთ იმ კანონს, რასაც უწოდებდი სუვერენიტეტის კონსტიტუცია. რაც შეეხება შიდა გადაჯგუფებას ოპოზიციაში, ერთი რო შესაძლებლობა გადანაცვლებით არის ცვლილება ხოლმე როგორც მოგახსენებათ ჯამი, ამიტომ დიდი ინტერესი არ მგონია ვინმეს ჰქონდეს ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ასეც და ისეც, რა თქმა უნდა, რადიკალური ოპოზიცია არის განწირული დამარცხებისთვის. ჩვენ გვაქვს ძალიან მყარი რეიტინგი, ეს არის ხოლმე დაახლოებით 60% ყოველ ჯერზე ფიქსირდება ძალიან მაღალი, ისტორიულად ყველაზე მაღალი რეიტინგი 2012 წლის შემდეგ. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის რაიმე არსებითი მნიშვნელობა არ აქვს იმას თუ როგორ დაჯგუფდება თუ გადაჯგუფდება ოპოზიცია. ასეც და ისეც ჩვენ ვართ დარწმუნებული იმაში, რომ გვაქვს საზოგადოების მყარი მხარდაჭერა და იმაში, რომ ჩვენ აუცილებლად საფრანგეთის ოფიციალური პირები აცხადებენ, რომ უცხოური ჩარევის წინააღმდეგ აღნიშნულ გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს საფრანგეთის დემოკრატიის გასაცდელად, რომელიც შიგნიდან გაიდან თავდასხმის სამიზნე არის. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ მიმართ კრიტიკა არის, ანუ ხდება ამ შემთხვევაში. ჩვენ გვეუბნებიან, რომ რაც კარგია საფრანგეთში, ცუდია საქართველოში, რაც კარგია ამერიკაში, ცუდია საქართველოში და ეს შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს ვერ იქნება ლოგიკური. სწორედ ამას უკავშირდება ის, რომ ყველა გაურბის საჯარო დისკუსიას. არგუმენტები ჩვენ მხარეს არის უამრავი. მათ შორის ერთ-ერთი არგუმენტი არის საერთაშორისო პრაქტიკა, არგუმენტი არის თვითონ კანონის დახვეწილი შინაარსი. მოგეთ ამის გამო რეალურად ვერავინ ვერ შემოდის საჯარო დებატებში ამ კანონთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, ყველამ უნდა გააკეთოს საკუთარი დასკვნები იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ გრძელდება მაინც უხეში კრიტიკა, უსაგნო, მაგრამ უხეში კრიტიკა ამ კანონის პროპაგანდის წინააღმდეგ კანონზე მინდა კითხოთ ბატონო ირაკლი. ოპოზიციის პარტიებიდან ასევე NGO-დან და გაკეთდა განცხადებები ფინანსურ სანქციებზე, შეზღუდვებზე იყო ასე ფერად რევოლუციაზე საუბარი. ამას მოყვა შეფასებები საქართველოში და ითქვა, რომ ეს არის ჩვენებების საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ. თქვენ როგორ აზრებთ? ასევე ჩდება კითხვები, რომ თუ კი სხვა ქვეყანაში რომ მოხდეს მსგავსი განხილვა, თუ დაესწრებიან, თუ უბრალოდ ამერიკის მიმართ არის მსგავსი ინტერესი. თემას დავამატებ. თავის როზე რასადასტურებს კონკრეტში გუშინ განვითარებული მოვლენების შემდეგ რასადასტურებს ეს წერი, რომელსაც ხელს აწერს თითქმის ყველა ოპოზიციონერი და ყველა ოპოზიციონერი და განსაკუთრებით უწოდება იმ ნაწილს, რაც საქართველოს თავის როზე აი მადლობა არის ერთგვარი აი საქართველოსთან აი იმ ხალხის მიმართ, ვინც თქვენ სერგო ორჯონიკიძეებად მოიხსენიეთ მათ შორის და ვთქვით რომ საკმაოდ დამაზიანებელი განცხადებები გაკეთდა. აი თქვენ როგორ შეაფასებთ კიდევ ერთხელ აი თავის როზე ერთ საუკუნის წინ 1921 წლებში ზუსტად ასეთი წერილები იგზავნებოდა მოსკოვში, ზუსტად ასე ჩადიოდნენ მოსკოვში და ასეთ განცხადებებს აკეთებდნენ, ასეთი ინფორმაციები ჩაქონდათ ამ შემდეგ და ამ ყველაფერმა საბოლოო ჯამში მიგვიყვანა საქართველოს ოკუპაციამდე. დღეს ერთ-ერთი განსხვავება არის ის, რომ ეს ადამიანები თანამედროვე სერგო ორჯონიკიძეები დადიან არა მოსკოვში, არამედ დადიან ვაშინგტონში იმისათვის, რომ რამენაირად დააზარალონ, დააზიანონ ჩვენი ქვეყანა, რაც არის რა თქმა უნდა ღალატი. ოპოზიცია როგორც საპარლამენტო ასე როგორ მოლოდინებია იქნება თუ არა იქაც ესეთი ინტერესი? ყველგან ერთ იგივე სულოდებით, რა თქმა უნდა, როცა ადამიანი არის მოღალატე, ერთნაირად გეღალატებს ვაშინგტონშიც, ბრიუსელშიც და ბერლინშიც. არ ველოდებით რაიმე განსხვავებულ დამოკიდებულებას.
ჰელსინკის კომისიის თავმჯდომარეს ჯო უოლსონს. ჩვენ გვაქვს თქვენი დახმარების იმედი, რომ ამერიკა გასცემს ყველა იმ ადამიანს პასუხს, ვინც პასუხისმგებელია ქვეყანაში დემოკრატიის უკუსვლაზე და ადამიანის უფლებების დარღვევაზე. რადგან ეს იქნება სიგნალი ქართული ხალხისთვის, რომ ამერიკა დგას ჩვენი ქვეყნის გვერდით, როგორ აფასება ოპოზიციამ, როგორც საპარლამენტო, ასევე არასაპარლამენტო ჰელსინკის კომისიის თავმჯდომარე. მოითხოვა, რომ შეიძლება მეტი დამკვირვებლები გამოუშვას და ასევე მოითხოვა, რომ შეიძლება მალე მიიღონ კანონი, რომლის მიხედვითაც ამერიკის მთავრობა შეძლებს მოქმედებას საქართველოში ხალხის ჩაგროვების. რეალურად ეს ყველაფერი არის იმის გაგრძელება, რაზეც საუბრობდით, ეს არის ჩვეულებრივი ღალატის გაგრძელება. ერთი ცინიკურია, როდესაც იმ კანონს, რომელიც განიხილება კონგრესში, ეწოდება მეგობარი აქტი, როცა პირდაპირ მტრობაზეა საუბარი ამ აქტში, მე ამ კანონს უწოდებდი დაუძინებელი აქტი, ასე უფრო მოხდებოდა ამ კანონს ასეთი სათაური. ძალიან სამწუხარო, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არ წაადგება ქართულ-ამერიკული ურთიერთობების გაჯანსაღებას. არა და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, 2020-21, შემდეგ 2022 წელი წინაელჩის ჩართულობით იყო რევოლუციის ორი მცდელობა და ამ ფონზე, როდესაც ადამიანები ფიქრობენ არა გაჯანსაღებაზე და გადატვირთვაზე, არამედ ამ გაფრჩებულის კიდევ უფრო მეტად გაფრჩებაზე, ეს არის სამწუხარო. ყველას მოუწოდებ იმოქმედონ პრაგმატულად და საკუთარი წვლილი შეიტანონ ქართულ-ამერიკული ურთიერთობების გაჯანსაღებაზე. LGBT პროპაგანდაზე უნდა კითხო. LGBT პროპაგანდაზე მინდა მაიდანს რაც შეეხება, აბსოლუტურად მიუღებელია, როდესაც საქართველოს კონტექსტში იხსენებენ იმ პროცესებს, რომლებიც 2014 წელს განვითარდა უკრაინაში. კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რა ვითარება იყო მაიდანამდე უკრაინაში. უკრაინა იყო ერთიანი და განუყოფელი სახელმწიფო, რომელსაც ჰქონდა ტერიტორიული მთლიანობა, ეკონომიკა იყო თითქმის 200 მილიარდი დოლარი და ეკონომიკა იყო აღმავლობის გზაზე, მუდმივი ყოველწლიური აღმავლობის გზაზე. და ამის შემდეგ ხდება რა? უკრაინა კარგავს უკვე ტერიტორიების 20%-ს, დაღუპულია 10,000-ობით ადამიანი, ეკონომიკა არის კატასტროფულ მდგომარეობაში, ინფრასტრუქტურა არის განადგურებული, მოსახლეობის 1/4, დაახლოებით 10 მილიონი არის ან დევნილი, ან ტოლული, არის გასული ქვეყნიდან, დაახლოებით 7-8 მილიონია გასული ქვეყნიდან, აქედან 90% არიან ქალები და ბავშვები, რაც შეეხება რამდენიმე მილიონს ისინი ქვეყნის შიგნით არიან დევნილებად ქცეული. ეს ყველაფერი მოიტანა მაიდანმა და როდესაც ის ადამიანები, რომლებიც პასუხისმგებლობას უნდა გრძნობდნენ უკრაინაში ამ პროცესების განვითარების გამო, ჩვენ გვემუქრებიან მაიდნით, რა თქმა უნდა, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი და ამაზე შეიძლება მქონდეს ხოლმე ძალიან მძიმე LGBT პროპაგანდაზე უნდა გკითხოთ აუცილებლად ოპოზიციის დუმილს და მათ შორის ამ კანონპროექტზე. რუსეთი, რომის ოკუპანტია, ასევე 82-ია ტატუნაშვილისია და ასე შემდეგ, რატომ ამოიღეთ წეს არის პირველი შემთხვევა, როგორც საპარლამენტო ჟურნალისტები ამბობენ, რომ პრემიერის ანგარიში ვერ მოხვდა რუსეთი როგორც ოკუპანტი და ასევე რუსეთის მიერ გაკეთებული საქმეები. ანგარიში ყველა თემაზე არის საუბარი, რა თქმა უნდა, ამ თემებზე იქნება საუბარი საპარლამენტო განხილვის დროს, რა თქმა უნდა, ის რომ რუსეთის ფედერაციას აქვს ოკუპირებული საქართველოს ტერიტორიების 20% არის ფაქტობრივი მოცემულობა, აქედან გამომდინარე, აქ სპეკულაციებს სინამდვილეში არ არის არავითარი სივრცე. ყველამ ვიცით რა არის მოცემულობა და ყველამ ვიცით რა არის გამოწვევები ჩვენს წინაშე. ასე დროს, როდესაც მით უმეტეს ქვეყნის ტერიტორიების 20% არის ოკუპირებული და ვიღაცები გარედან, დასავლეთიდან ცდილობენ დაგვაშანტაჟონ და აშანტაჟონ ჩვენი მოსახლეობა და აშანტაჟონ ჩვენი ქვეყანა, ეს არის უბრალოდ გაუგებარი რბილად, რომ ვთქვათ, ხო, ჩვენი ხალხი, ჩვენი ქვეყანა იმსახურებს ჯანსაღ დამოკიდებულებას. LGBT პროპაგანდაზე უნდა გკითხოთ აუცილებლად ოპოზიციის მხრიდან გაცხადებულია პოზიცია იმის შესახებ, რომ ამ კანონპროექტს ისინი მხარს არ დაუჭერენ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რას ეუბნებიან ამით ოპოზიცია საკუთარ ამომრჩეველს და მეორე კითხვა მექნება ცესკოსთან დაკავშირებით, მოვისმინეთ განცხადება, რომ უკვე ხდება დისკრედიტაცია მოახლოებული არჩევნების 5 თვით ადრე მითითება იმაზე, რომ გახალბდება არჩევნების შედეგები.
თქვენი აზრით რას უნდა ნიშნავდეს ორივე კითხვაზე? ნუ რაც ხარ პროპაგანდის წინააღმდეგ კანონს, აქ ლოგიკა არის მარტივი, ვინც ეწინააღმდეგება პროპაგანდის შეზღუდვას, ის მხარს უჭერს პროპაგანდას. მე კიდევ ერთხელ ძალიან მკაფიოდ უნდა დავაფიქსირო, რა თქმა უნდა, ადამიანის უფლებები უნდა იყოს დაცული, ნებისმიერი ადამიანის უფლება უნდა იყოს დაცული, განურჩევლად ცხოვრების წესსა, ეს არის ჩვენი ძალიან მკაფიო დამოკიდებულება. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს დამოკიდებულება ვერ გადაიხადება, ჩვენ პატივს ვსცემ ჩვენი ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს განურჩევლად ცხოვრების წესსა, ჩვენი საქმე არ არის სხვისი ცხოვრების წესის განხილვა, განშა და ამ შემდეგ. მაგრამ რაც შეეხება პროპაგანდას, ასეთ პროპაგანდას აქვს ძალიან მძიმე შედეგი სხვადასხვა საზოგადოებაზე დასავლეთის სივრცეში, სტატისტიკითაც დასტურდება, აქედან გამომდინარე იმისათვის, რომ ჩვენი საზოგადოება იყოს დაცული ასეთი პროპაგანდისგან, ჩვენ გვჭირდება შესაბამისი კანონის მიღება. როცა ამას უპირისპირდება ოპოზიცია, ჩანს რა არის მათი რეალური განზრახვა და მიზანი. ცესკოზე